ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში როლანდ ახალაიას პროცესი იწყება. დღეს ახალაიას იმ საქმეზე იმშელებენ, რომელიც ანაკლიაში საპატრიარქო რეზიდენციის მშენებლობას ეხება. ლევან ჩუგოშვილი გვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, კონკრეტულად რას ედავება ახალაიას გამოძიება და რა იგეგმება დღევანდელ პროცესზე? როლანდ ახალაიას გამოძიება ედავება საპატრიარქო ფონდის მშენებლობასთან დაკავშირებით. საგამოძიება უწყების ცნობით როლანდ ახალაიამ რამდენიმე პირს, უფრო კონკრეტულად ორ ბიზნესმენს იძულების წესით ამ ფონდის ანგარიშზე ჩაარიცხინა სოლიდური თანხები, საუბარია 200,000 ლარზე. თავად როლანდ ახალაია ამბობს, რომ ის რა თქმა უნდა საკუთარ თავს არ ცნობს დამნაშავედ ამ საქმესთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ ეს არის დევნის შედეგი. როლანდ ახალაია ამბობს, რომ ახალმა ხელისუფლებამ მისი ოჯახის წინააღმდეგ დევნა დაიწყო და ეს სწორედ შურისძიების შედეგია. ეს არის პოლიტიკური შურისძიება. ამ ფაქტს არაფერი არ აქვს სამართალთან, არის სუფთა პოლიტიკური დევნა და სამწუხაროდ დღეს პროკურატურაში მოკალათებული ბანდიტური ჯგუფი შადის კრიმინალურ დანაშაულს და მოვალბა დრო, რომ ყველა კანონის წინაშე აგებს პასუხს. დღეს არის წინა სასამართლოს ხდომა, აქედან გამომდინარე სასამართლო დღეს იმსჭირდება მტკიცებულებების დასაშვებობასთან დაკავშირებით. პროკურატურის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ აქვთ არაერთი მტკიცებულება როლანდ ახალაიას ბრალეულობის დასამტკიცებლად. ისინი ამბობენ, რომ მტკიცებულებებს შორის არის მათ შორის ვიდეო მტკიცებულებების, რომელსაც ისინი უახლოეს პერიოდში წარუდგენენ სასამართლოს. როლანდ ახალაიას ბრალადედება, სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ორი ეპიზოდის ჩადენა, დღევანდელ ხდომაზე მხარეები წარმოადგენ ჩვენ მტკიცებულებებს და გადაწყდება მათი დასაშვებობის საკითხი. მტკიცებულებები გახლავთ მოწმეთა ჩვენებები, ასევე გახლავთ დოკუმენტური მტკიცებულებები, ასევე ვიდეო მტკიცებულებები, ანუ არსებობს მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომლითაც უტყუარა დასტურდება როლანდ ახალაიას ბრალეულობა. სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლოში, როგორც აღვნიშნეთ, ამ წუთებში იწყება და უკვე მიმდინარეობს. ჩვენი ინფორმაციით უკვე მას შემდეგ, რაც სასამართლო გადავა მოწმეების დაკითხვის ეტაპზე, სასამართლოს წინაშე გამოცხადებიან საპატრიარქოს წარმომადგენლებს და ამ თემაზე სასამართლოს კითხვებს ისინიც უპასუხებენ. მადლობა ლევან. ლევან ჩუგოშვილი გვერთვებოდა საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც როლანდ ახალაია საქმის განხილვა გრძელდება.